თბილისის მერი ამ კოალიცია ქართულ ოცნებას შეტრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის შესაბამისად 29 სექტემბერს თავისუფლების მოედანზე მანიფესტაციის გამართვის თანხმობა მისცა. Ამასთან დედაქალაქის ხელისუფლება მიზანს შეუწყვილად მიიჩნევს 23 სექტემბერს ცენტრალურ მოედანზე ბერა ივანიშვილის კონცერტის გამართვას. Უარისმის მიზეზად კი მუნიციპალიტეტი ტრანსპორტის მოძრაობის შეფერხებას ასახელებს და განმარტავს, რომ შეპეს ქართულ ოცნებას კონცერტის ჩასატარებლად სხვა ნებისმიერი ადგილის გამოყენება შეუძლია, სადაც მასობრივი მსმენელთა თავშეყრა ტრანსპორტის მოძრაობას არ შეზღუდავს. Ჩვენი მხრიდან დასაკვირველია გადაწყვეტილება საბოლოოა, თუმცა ამ შემთხვევაში კატეგორიულობას ადგილი არ აქვს, აქ საუბარია ჩვენი მხრიდან ალტერნატივაზე, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, რომ თბილისში ნებისმიერ ადგილას არის შესაძლებელი ამ კონცერტის ჩატარება, ოღონდ არ შეიზღუდოს სატრანსპორტო მოძრაობა. Თუ თქვენ გაიხსენებთ და ერთად გავიხსენოთ, არც ერთი კონცერტი არ ჩატარებულა თავისუფლების მოედანზე, თუ არ არის სახალხო რაღაცა ზეიმი, ხო? Ანუ არც ერთი სოლო კონცერტი არ ჩატარებულა მას. Სწორედ იმის გამო, რომ არ შეიქმნას გადაადგილების შეფერხება და მით უმეტეს დღეს, როდესაც ისიც რომ 6 ადგილას, საკვანძო ადგილას მიმდინარეობს დღესდღეობით სარეაბილიტაციო სამუშაოები.